გამარჯობა, დღეს 20 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1967 წლის 20 ივნისს დაიბადა ავსტრალიელი მსახიობი, მომღერალი და პროდიუსერი ნიკოლ კიდმანი. მას მიღებული აქვს უამრავი ჯილდო, მათ შორის ოსკარი, ემი, ოქროს გლობუსი და ბაფთა. 2003 წელს ჰოლივუდის დიდების ხეივანში გაიხსნა მისი სახელობის ვარსკვლავი. 1978 წლის 20 ივნისს დაიბადა ინგლისელი ყოფილი ფეხბურთელი და ამჟამად მწვრთნელი ფრენკ ლამპარდი. მან 13 წელი გაატარა ლონდონის ჩელსიში და მოიგო ყველა მნიშვნელოვანი ტიტული. 1959 წლის 20 ივნისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, კომპოზიტორი, პროდიუსერი და მსახიობი ლაიონელ რიჩი. მას მოგებული აქვს მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის ოსკარი, ოქროს გლობუსი და ოთხი გრემი. 2022 წელს ის შეიყვანეს როკ-ენ-როლის დიდების დარბაზში. 1991 წლის 20 ივნისს დაიბადა სენეგალელი ფეხბურთელი კალიდუ კულიბალი. კარიერის საუკეთესო წლებში ის თამაშობდა ნაპოლიში და ჩელსიში. 1952 წლის 20 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და კომიკოსი ჯონ გუდმანი. მისი ხანგრძლივი კარიერის განმავლობაში ჯონ გუდმანს მიღებული აქვს მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის ოქროს გლობუსი და ემი. 1989 წლის 20 ივნისს დაიბადა არგენტინელი ფეხბურთელი ხავიერ პასტორე. კარიერის საუკეთესო წლებში ის თამაშობდა პსჟ-ში და რომაში. 1978 წლის 20 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, პროდიუსერი, ყოფილი პროფესიონალი მოჭიდავე, შერეული საბრძოლო ხელოვნების ვარსკვლავი კვინტონ ჯექსონი. 2007 წელს ის გახდა UFC-ს ქვემძიმე წონითი კატეგორიის ჩემპიონი. 1976 წლის 20 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი და ამჟამად მწვრთნელი ჯულიანო ბელეტი. კარიერის საუკეთესო წლებში ის თამაშობდა ბარსელონაში და ლონდონის ჩელსიში. 1965 წლის 20 ივნისს დაიბადა ქართველი ყოფილი ფეხბურთელი და ამჟამად მწვრთნელი გია გეგუჩაძე. 1928 წლის 20 ივნისს დაიბადა ლეგენდარული ქართველი მომღერალი, მასწავლებელი, საქართველოს სახალხო არტისტი ჰამლეტ გონაშვილი. მისი შემოქმედება ქართული მუსიკალური ფოლკლორისა და კლასიკური მუსიკის უნიკალური სინთეზია. ჰამლეტ გონაშვილი ასევე თანამშრომლობდა ცნობილ ქართველ კომპოზიტორებთან, მათ შორის იაკობ ბობოხიძესთან. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.